ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროს სოციალურ კამპანიას არაძალადობა სტუდენტები შეუერთდნენ. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები უნივერსიტეტის ბაღში შეიკრიბნენ, შემდეგ კი ფეხით მსვლელობა რუსთაველის მეტრომდე მოაწყვეს. მსვლელობის დროს მათ გამლელებს კამპანიის ატრიბუტიკა დაურიგეს. ხალხთან მიმართებაში იქნება გარკვეულწილად საუბრები ასე შემდეგ კამპანიის წარმოება ძალადობის წინააღმდეგ იმისათვის რომ საქართველოში ეს პრობლემა ასე თუ ისე მოგვარდეს მაინც. TSL სტუდენტები ყოველთვის ემხრობიან მსგავსი ტიპის კამპანიებს, რომლებიც საზოგადოებრივ წინსვლას სამოქალაქო თვითშეგნების განვითარებას ემსახურება. ჩვენ ვართ თაობა, რომელიც მომავალში შექმნის ოჯახებს და შესაბამისად ჩვენში უნდა დაინერგოს სწორედ ის მენტალიტეტი, რომელიც განაპირობებს მომავალში ჩანსაღ ურთიერთობებს. ჩვენც ამ კუთხით უერთდებით ამ აქციას. არაძალადობას ამ სლოგანით საქართველოს ყველა რეგიონში სტუდენტები აქციებს მართავენ. ახალგაზრდებმა საპროტესტო მსვლელობები მოაწყვეს გორში, თელავში, ქუთაისში, ზუგდიდში, ბათუმში, მარნეულსა და ახალციხეში. ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა მინისტრის ინიციატივით ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ დაწყებულ სოციალურ კამპანიას რეგიონებში აქტიურად შეუერთდნენ. ჩვენ გვმოვთ სტუდენტები ძალადობას, საქართველოში არსებულ ძალადობას და ვცდილობთ, რომ ამ ძალადობის წინააღმდეგ ჩვენი ხმა მივაწვდნოთ საზოგადოებას და ყველა ერთად დავდგეთ ძალადობის წინააღმდეგ, ძირს ძალადობა. გორის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტი უერთდება შინაგან საქმეთა სამინისტროს აქციას არაძალადობას და ჩვენ გვინდა და ჩვენ დიდი სურვილია, რომ საზოგადოებაში ავამაღლოთ ცნობიერება, რომ არაძალადობა ეს რომელიც ისჯება კანონით